4 დღის განმავლობაში მკითხველს აქვს შესაძლებლობა, რომ შეღავათიან ფასად შეიძინოს წიგნები. შეხვდეს წიგნის ავტორებს, დაესწროს პრეზენტაციებს, გაეცნოს ახალ გამოცემებს. ეს ყველაფერი თბილისის წიგნის დღეები 2016-ის ფარგლებში ხდება. ამაზე უფრო დაწვრილებით ომარ წოწორია მოგვიყვება, მე კი წარვადგენ ჩვენ სტუმარს გვანცა ჯობავას, დიდი მადლობა გვანცა მოგზენებისთვის და აქვე მინდა ფეხბედნიერი უსურვო, ფეხბედნიერი დასაწყისი უსურვო ომარ წოწორიას რეალურ სივრცეში. დღეს მისი პირველი რეალური სივრცეა და ძალიან კარგია, რომ ეს ყველაფერი წიგნებთან არის დაკავშირებული. გისმენთ, კიდევ ერთხელ ნო მართალი ხარ, წელიწადში რამდენიმეჯერ ქართული მკითხველი ელოდება ამ დღეებს, როდესაც მას შეუძლია მისთვის მისაღებ ფასად შეიძინოს ის ლიტერატურა, რომელიც საკითხავს დაგეგმილი აქვს და ასევე გაიცნოს მისთვის ახალ უცნობ ლიტერატურასაც. მე უკვე მქონდა შესაძლებლობა რომ დავსწრებოდი ფესტივალს და მოდი ახლა უყუროთ ვიდეოს. ნახოთ ვიდეოსი ამოვნებით. ინტერნეტის ეპოქაში ვცხოვრობ, ამ წიგნებზე რაზეც მე ვსაუბრობ, იგივე სამეცნიერო ფანტასტიკა, ფენტეზი, ძალიან პოპულარული ფილმები, სერიალები გამოდის და ეს უკვე ერთიანი სივრცე იქნება. იგივე სოციალურ ქსელებში ერთი ახალგაზრდა რო კითხულობს და ამ ყველაფერს აზიარებს, სხვებსაც უჩინდებათ სურვილი. კომუნიკაციის მეტი ხერხი არსებობს იმისთვის, რომ წიგნები დაინტერესება, წიგნები გავრცელება ამაზრების მოხდეს. აქედან გამომდინარე, საკმაოდ ლოგიკურია, რომ ძალიან იზრდება ახალგაზრდების დაინტერესება წიგნის მიმართ. ჩვენ მომხმარებელს თავაზობთ უამრავ სიახლეებს, გვაქვს ბიზნეს ლიტერატურა და ისეთი თინეიჯერების პროექტი ლიბერტინსი, რომელშიც თვითონ უშუალოდ ბავშვები არიან და თინეიჯერები არიან ჩართულები. ისინი არჩევენ ინგლისურ ენაზე წიგნებს, რომლებიც უნდათ რომ ჩვენ თარგმნოთ და სწორედ მათი რეკომენდაციებით და მათი ინტერესების გათვალისწინებით ხდება ამ წიგნების თარგმნა შემდეგ უკვე. ერთი მხრივ ახალგაზრდული ლიტერატურაც ტრენდული გახდა. არ არის ცუდი, იმიტომ რომ ისინი ემზადებიან კითხვებს, მაგალითად, ჰარი პოტერის ფენომენი რაც იყო, უამრავმა თქვა მცირეწლოვანმა თინეიჯერებმა და ასე შემდეგ ახალგაზრდებმა დაიწყო კითხვა მასიურად წიგნებისა. მათ დაიწყეს უფრო მსუბუქი ლიტერატურით თავდაპირველად, მაგრამ შემდეგ მოუმატეს ამ ყველაფერს და ბუნებრივია გახდნენ სტაჟიანი მკითხველები უკვე. ძალიან ბევრი თვალსაზრისით უაღრესად მნიშვნელოვანი ღონისძიებები გახლავთ, ისეთი როგორიც არის თბილისის წიგნის დღეები, თბილისის წიგნის ფესტივალი, დაწყებული ასე ვთქვათ ჩვენი ქართველი ავტორების გამომცემლების პროფესიული ზრდის პოპულარიზაციის, ახალი კონტაქტების დამყარების თვალსაზრისით, ასევე ზოგადად საზოგადოებაში წიგნისადმი გაგვივების ინტერესის, წიგნიერების დონის სამაღლების. სიუჟეტი ვნახეთ, ომარ, პირველი კითხვა რა თქმა უნდა შენ გეკუთვნის, რადგან ამ თემაზე შენიმუშავე და ჩვენი სტუმარი გვანცა ჯობავაა, შევახსენებ ჩვენს მაყურებელს. პირველი კითხვა არის ასეთი: რამდენად კითხულობთ ქართველები წიგნებს და რომელ ჟანრს ვანიჭებთ უპირატესობას? საკმაოდ რთული კითხვა. რა თქმა უნდა ვკითხულობთ, მაგრამ რამდენად ბევრი ადამიანი კითხულობს დღეს საქართველოში, ეს არის მეორე საკითხი. არც ისე ბევრი სამწუხაროდ. თუმცა ჩვენი ორგანიზაციის ხო გამომცემელთა ასოციაციის და აი ყველა გამომცემლის, რომლებიც საუბრობდნენ ან არ საუბრობდნენ, მაგრამ წარმოდგენილი არიან ფესტივალზე, მათი მთავარი საზრუნავი რა თქმა უნდა არის ის, რომ გაიზარდოს წიგნიერების დონე საქართველოში, იმიტომ რომ სწორედ ამაზე არის დამოკიდებული რამდენად აქვს ზოგადად ჩვენ საქმიანობას აზრი და შედეგი საბოლოო ჯამში. სამწუხაროდ ახლა ვერ ვიტყვით ნამდვილად, ჩატარდა კიდეც კვლევა ამ თემაზე, წიგნის თემაზე კვლევები შარშანდელ წელს იყო ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის მიერ ჩატარებული კვლევა, რომელმაც ასევე აჩვენა, რომ არც თუ ისე სახარბიელო ვითარებაა და თუნდაც ახლა თუ დავეყრდნობით იმ ტირაჟებს, რა ტირაჟებითაც გამოდის ამჟამად საქართველოში წიგნები, ნუ მივხვდებით, რომ სამწუხაროდ ბევრი არ კითხულობს. თუმცა ნამდვილად შესამჩნევი ტენდენცია გახლავთ ის, რომ წიგნის კითხვა იზრდება და რაც ყველაზე მეტად სასიამოვნო და კარგი ფაქტია ჩემი
აპირადი აზრით არის ის, რომ იზრდება წიგნის კითხვა ახალგაზრდებში. Და ეს არის სარჩევი შემდეგი შეკითხვა, ანუ რა ასაკი გამოიკვეთა, რა ასაკის კითხველი გამოიკვეთა აი ამ კლუბების მიხედვით. ეს არის 16-დან 24 წლამდე, ან 24-დან 35 წლამდე ადამიანები ყველაზე მეტად ამ ასაკში კითხულობენ, რა თქმა უნდა კითხულობენ უბრალოდ დაობაშიზე, ჩვენ მათ არანაირად შეურაცხყოფას არ ვაყენებთ, თუმცა სტატისტიკურად არის ასეთი მონაცემები, რა ძალიან კარგი და იმედის მომცემია, იმიტომ რომ სწორედ ახალგაზრდებზე ვართ ჩვენ დამოკიდებული, რაც უფრო მეტი ადამიანი ახალგაზრდები წაიკითხავენ, ეს ნიშნავს, რომ სამომავლოდ ჩვენი მდგომარეობა ბევრად უფრო უკეთესი იქნება. Ну, სტატისტიკურად ყველაზე მეტად შეგვიძლია თქვა, რომ სტუდენტები არიან, ანუ ძირითადი მყიდველები და მკითხველები ციკლში. სტუდენტები, თუმცა არა მხოლოდ, რა თქმა უნდა, უფროსი ასაკის წარმომადგენლები. Ну, აღვიჩნდება ახლა კითხვა, რამდენად ხელმისაწვდომია მათთვის, რამდენად იაფია ციკლი საქართველოში. მითუმეტეს სტუდენტს გულით თქვა. მითუმეტეს სტუდენტს, რა თქმა უნდა, რომელსაც თუმშობელზე არ არის დამოკიდებული, ხო, თავის შემოსავალი ალბათ ყოველს არ აქვს ისეთი, რომ ცხადია და ეს კითხვა ძალიან ხშირად ისმევა ხოლმე გამომცემლების ჩვენს მიმართ. Და ჩვენი პასუხი ყოველთვის არის ასეთი, გააჩნია რასთან შედარებით. თუ ამბობთ, რომ ჩვენ გვინდა ევროპული ხარისხის წიგნი, ანუ ისეთ მაღალი დონის, როგორც პოლიგრაფიული თვალსაზრისით, როგორც დიზაინით, როგორც შიგთავსით, მაღალი დონის თარგმანით, ანუ ევროპულ სტანდარტს გათანაბრებული და არა ისეთი, როგორიც ჰქონდა ვთქვათ 90-იან წლებში, უკროსას ელოდით ხოლობდით ამ წიგნებს. კითხულობდით, მაგრამ თუ გვაქვს ამაზე მოთხოვნა და სხვათა შორის გვაქვს ამაზე მოთხოვნა, მაშინ ევროპულ ფასთან შედარებით, რა თქმა უნდა, ქართული ფასი არის ძალიან იაფი და ამის სტატისტიკაც არსებობს, რომ საშუალო წიგნი ღირს 11 ლარი. თუმცა მაინც, ანუ ღირს უფრო ძვირიც, ღირს უფრო იაფიც, მაგრამ თუმცა მე აქვე ვიტყოდი მაპატია ეგონაც არ შეგაწყვეტინე. მე ვფიქრობ, რომ ადამიანს, როდესაც წიგნის კითხვა უნდა, ის აუცილებლად მონახავს ამ საშუალებას და სხვათა შორის თუნდაც ითხოვოს მეგობრისგან წიგნი. და კიდევ ერთი, დღეს არის შემოსული უამრავი საშუალება იმისთვის, რომ სხვადასხვა მეთოდით, თქვა, შეიძლება კითხვა, ეს არის Kindle, ეს არის თქვათ იგივე კომპიუტერული სხვადასხვა гаджеტი. აი, როგორ ფიქრობ, იმოქმედა თუ არა ამ ყველაფერმა თქვათ წიგნის სიყვარულზე და ის რომ აი ფურცლიდან წავიკითხოთ თქვათ ნაწარმოებს. ელექტრონული წიგნები, რა თქმა უნდა, აქტიურად შემოვიდა ქართულ ბაზარზე, თუმცა ვერ ვიტყვით ამ ეტაპზე, რომ ის რაიმე ფორმით დიდ კონკურენციას უწევს ბეჭდურ წიგნს, ასე ნამდვილად არ არის, თუმცა არის საშუალება, სწორედ რაც თქვენ აღნიშნეთ, ელექტრონული წიგნი ღირს ბევრად უფრო იაფი ვიდრე ბეჭდური. ამიტომ იმ ადამიანებს, თქვათ, ვისაც არ მიუწდებათ ხელი და მითუმეტეს ახალგაზრდებს, მათ ძალიან თავისუფლად შეუძლიათ დღეს რო Kindle-ში იკითხონ, მათ შეუძლიათ უფრო იაფად იყიდონ ელექტრონული წიგნი და ნამდვილად ეს არის ფაქტობრივად ნახევარი ფასი ბეჭდური წიგნის. თუმცა აი კიდევ გავაგრძელებ სწორედ ამ თემას, ნამდვილად ვისაც უნდა კითხვა, მას შეუძლია რომ ეს საშუალება მოძებნოს. მთავარია ჩვენ განსაზღვროთ კრიტერიუმები, რა არის ჩვენთვის პრიორიტეტული. თუნდაც ის ფაქტი, რომ ვთქვათ, ძალიან ბევრს ახალგაზრდებს აქვთ ესეთი მაღალი დონის მობილური ტელეფონი და ეს ძალიან ბევრისთვის შეიძლება წარმოადგენს პრობლემას, მაგრამ პოულობენ სახსრებს, იმიტომ რომ აქვთ ძალიან დიდი ინტერესი, ხო, ამის მიმართ და კიდევ სხვადასხვა ფორმის ტექნიკა. აი ასეთ შემთხვევაში, აი რასთან შედარებით არის ციგნი ძვირი, ხო, იმიტომ რომ ერთი ძალიან ძვირად გრებული ტელეფონის ფასი ძალიან ბევრ ციგნს გვიყიდის. ამიტომ თუ ჩვენთვის არის განათლება პრიორიტეტი, ჩვენი შვილების განათლება, თუნდაც უყიდოთ მას ძალიან ძვირიანი ტელეფონი თუ უყიდოთ ბევრი ციგნი, ანუ რაღაცნაირად არჩევანი შეიძლება გავაკეთოს. თუმცა ცხადია, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ დღეს საქართველოში არ არის მოსახლეობის მდგომარეობა ისეთი, შეიძლება ძალიან ბევრი ვერც ახერხებდეს ესეთი ტელეფონის ყიდვას და ვერ ახერხებდეს წიგნის ყიდვასაც. სწორედ ამისთვის იმართება ესეთი ტიპის ფესტივალები, რომელიც დღეს დაიწყო და არის ბევრი, არის საახალწლო ფესტივალი, თბილისის წიგნის ფესტივალი. სწორედ იმისთვის, რომ გამოცემლებს აქვთ ამ დროს საშუალება, რომ ძალიან დიდ ფასდაკლებით წარადგინონ წიგნები. იმიტომ რომ ცხად ახლა მაღაზიაში, მაღაზიის მომსახურება გულისხმობს იმას, რომ იქ ძვირდება, ასე ვთქვათ, წიგნი და ეს ძალიან ბუნებრივი ფაქტია. თუმცა უკვე როდესაც უშუალოდ ფესტივალებზე გამომცემლები გამოდიან თავის წიგნებით, მათ აქვთ მეტი საშუალება, რომ ბევრად ნაკლებად გაყიდონ. გარდა ამისა, აი ბევრი წლის განმავლობაში ძალიან ბევრი გამოფენა გაყიდვა, თუნდაც უნივერსიტეტებში ეწყობა ხოლმე, სხვადასხვა გამომცემლობის ინიციატივით, ზოგჯერ ჩვენი ასოციაციის ინიციატივითაც, სადაც აი სულ ყოველთვის წლის განმავლობაში ძალიან ბევრჯერ სხვადასხვა ტიპის ღონისძიებით ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ხელმისაწვდომი გავხადოთ წიგნი. ომარ ხომ არ გვაქვს კიდევ შეკითხვა ჩვენ სტუმართან? ბოლო კითხვასაც დავუსვა. კი ბატონო, შეამოვნებით.
ჩვენ გვხედავთ რაღაც ტენდენციას, რომ იბეჭდება ციგნები იგივე ბრაილის შრიფტით იმ ადამიანებისთვის, ვისაც კითხვა უკვე დაბეჭდილი წიგნის კითხვა არ შეუძლიათ. რა თქმა უნდა, გულისხმობ უცნობ ადამიანებს. Თუ არის საქართველოში საკმარისი ბაზა ასეთ წიგნების, იგივე აუდიო წიგნების. დიახ. და აქ შეიძლება ხაზი გაუსვა, რომ აუდიო წიგნს მე მყავს მეგობრები, ვინც უბრალოდ არ უნდა უყვართ აუდიო წიგნების მოსმენა. კი ბატონო. მე მაგალითად კითხვა მირჩევნია მოსმენას. ნამდვილად მეც პირადად ასე, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენი ვალია რომ ვიზრუნოთ თუნდაც უსინათლოებზე, უნაშეს ყოველ ადამიანებზე, რომელსაც ძალიან სჭირდებათ ხო ასეთი ტიპის აუდიო წიგნები. ჩვენ პირადად გვყავს ერთი წევრი ასოციაციაში, რომელიც უშუალოდ საზოგადოება ჰერა, რომელიც უშუალოდ მუშაობს აუდიო წიგნების ჩაწერაზე. ისინი იწვევენ სახეობებს და სხვა ტიპის ლიტერატურას, წერენ აუდიო დისკებზე, დაახლოებით მე რამდენადაც ვიცით 300-მდე სახეობა აქვს უკვე მომზადებული. თუმცა ალბათ ეს არ არის ისეთი დიდი რაოდენობა და დიდი მასშტაბის, თუმცა მომხმარებელიც არ არის იმდენად დიდი. ანუ ძირითადად ეს აუდიო წიგნები გათვლილია უსინათლოებზე. ვერ ვიტყვი რომ საზოგადოებისგან დიდი მოთხოვნა ჩვეულებრივი კითხველისგან რომ მათ აუდიო წიგნები შეიძინონ, იმიტომ რომ ისინი ვთქვათ რა თქმა უნდა არის ბევრი რომელიც უსმენს პოეზიას, მაგრამ ისინი არჩევენ რომ შევიდნენ YouTube-ზე და სრულიად უსასყიდლოდ მოусმინონ და არ გადაიხადონ ამაში ფული და ვთქვათ შეიძინონ დისკი და იქ ნაყიდ დისკზე მოусმინონ. ამიტომ რაღაცნაირად ამ გზას პოულობენ. შესაბამისად ეს მიმართულება არ არის იმდენად დღეს საქართველოში განვითარებული, თუმცა მაგრამ ვიცით რომ იყო საჭიროების გამო და სასურველია. თუმცა გზას წიგნისკენ ყოველთვის იპოვნის ადამიანი, მე ასე ვფიქრობ, მე წარმატებებს გისურვებ და ძალიან მინდა რომ მოუწოდო მოსახლეობას რომ თქვენ შეგიძლიათ შედარებითია ფასად შეიძინოთ ის ზუსტად ის წიგნები რომელიც აკითხვასაც ან გეგმავთ ან არ გეგმავთ და სწორედ ის ყველაზე მეტად საინტერესოა როცა რაღაცას არ გეგმავ მაგრამ ეს ყველაფერი ხდება და წიგთან ურთიერთობა და შეხოთრა ყოველთვის თავდება ძალიან დიდი და საინტერესო მოგზაურობით ასე რომ მე ამ მოგზაურობას გისურვებთ ძალიან დიდ წარმატებებს.